აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროსა და სქილვილის ერთობლივი თანამშრომლობის ფარგლებში აფხაზეთიდან დევნილი ახალგაზრდებისთვის ახალი საგანმანათლებლო პროექტი დაიწყო. 137 ახალგაზრდა თანამედროვე მაღალანაზღაურებად პროფესიებს დაეუფლება, მათ შორის IT პროექტების მართვას, გრაფიკულ დიზაინს, ვებ დეველოპმენტს, სოციალური მედიის მართვას და კიბერუსაფრთხოებას. უფრო სასურველი. დღეს გვყავდა წარმატებული სტუდენტები, რომლებიც უკვე დასაქმებულები არიან ამ მიმართულებით და სამომავლოდაც მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი უმნიშვნელოვანესი ღირებულების იქნება მთავრობისთვის. პროფესიული მომზადება გადამზადების პროგრამები, რომელსაც გაივლიან აფხაზეთიდან დევნილი ახალგაზრდები, მათ დაეხმარებათ შეიძინონ თანამედროვე ტექნოლოგიური უნარები და გახდნენ მოთხოვნადი დასაქმების ბაზაზე. მნიშვნელოვანია შესაძლებლობა, რომელიც ეძლევათ აფხაზეთიდან დევნილ ახალგაზრდებს, სწორედ ამ შესაძლებლობის გამოყენებით შევძლელი, რომ სქილშივე დასაქმებულიყავი, თუმცა ამის გარდა არის, ასე ვთქვათ, უამრავი პარტნიორი კომპანია სქილში, რომლებიც რეალურად შანსს აძლევენ ამ ახალგაზრდებს, რომ მათ კომპანიაში დასაქმდნენ და თავიანთი უნარები წარმოაჩინონ.